საბაჟო დეკლარირების გამარტივებული პროცედურა მე-9 არხისთვის მარტივი არ აღმოჩნდა. ლარსის სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე აპარატური დატვირთული მანქანა საგადასახადო შემოსავლების სამსახურისა და ძალოვანი უწყებების თანამშრომლებმა გუშინ დილიდან ღამემდე დააყოვნეს. ტვირთის გათავისუფლების მიუხედავად ჯერ კიდევ არსებობს მისი დაზიანების ალბათობა. ამასთან დასაბაჟებლად მალე ის ტერმინალში გადავა, სადაც ტელეკომპანიის ტექნიკა უხეში ზემოქმედების ქვეშ არაერთხელ მოხვდა. ბატონო, ზურა, ერთი გაძახე ვინმეს, გავიდეს. რამდენი ხანი დაჭირდება კიდე მაგის რეგისტრაციას, რომ მორჩეს და წავიდეს რა. გამშვები პუნქტის თანამშრომლის მიმართვა ტვირთის დოკუმენტების დადგენილ დროში შესამოწმებლად საკმარისი არ აღმოჩნდა. პროცედურა 9 საათი მოითხოვა. დროის ამ მონაკვეთში ტექნიკის ამერიკელმა იმპორტიორმა ავტომანქანის დროულად გათავისუფლების არაერთი ცრუ დაპირება მიიღო. This is unacceptable. I've reported this to the United States Embassy. მე 7 საათია ახლა რო მე ეს უკვე უთხარიო ამერიკის საელჩოს და შესაძლოა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს შევაკობინე ეს ყველაფერი, რომ მათ ყველაფერი ზუსტად იციან ახლა რა ხდება. And if this cargo got out of here before dark, და თუ ეს ტვირთი აქედან არ გავარ დაღამებამდე, დაბნელებამდე. Your name is going in that report. ქვენი სახელი ამ ანგარიში ჩადდება. იბატონო. შედეგი არც გაფრთხილებას მოყოლია. სასაზღვრო ტერმინალზე ძალოვანი უწყების ავტომობილებით მოსული თანამშრომლები გადაწყვეტილების მისაღებად თბილისის განკარგულებას და დაღამებას ელოდნენ. არ არის გამორიცხული იქ რაღაც გონიზებები ხდებოდეს. როგორც არაერთჯერ მოხდარა და დამწვარა ჩვენი კუთვნილი ტვირთები, არ არის გამორიცხული ეს ახლა ხდებოდეს ზუსტად ამ წუთებში. ხანგრძლივი ლოდინის შემდეგ სატვირთო მანქანამ გამშვები პუნქტი დატოვა. მსხვილს არ დაუმალოს, რომ დირექტივები იყო. Я никогда не думал, что так будет. 98 წლიდან დავდივარ საქართველოში, მაგრამ ასეთი არსად არაზრუნს მინახავს. რომელიღაც ტელევიზიიდან მოიყვანე ჟურნალისტები და მომთხოვეს მეთქვა, თითქოს ყველაფერი რიგზე იყო. სხვა გზა არ მქონდა, უნდა დამორჩილებულიყავი. მიღებული გამოცდილება ტელეკომპანიის ხელმძღვანელებს ოპტიმიზმის საფუძველს არაძლევს. არხის გენერალური დირექტორი განმარტავს, რომ აპარატურის დაზიანებით დაინტერესებულ პირებს ზემოქმედების დიდი არსენალი აქვთ. არც ის ვიცით, რომ იქ დაზიანდა თუ არა, მაგრამ თუ არ არის იქ დაზიანებული, რა თქმა უნდა, არსებობს რისკი, რომ დაზიანდეს საბაჟო ტერმინალზე შესვლის შემდეგ. აპარატურის დაცვის მიზნით შემოსავლების სამსახურის ტელეკომპანია თბილისში ჩამოტანილი ტვირთის განბაჟებას საკუთარ ტერიტორიაზე სთხოვს. ტექნიკის დაზიანების შემთხვევაში მე-9 არხის სარჩელის აღზრას გეგმავს.